მიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Salut și dobi să mă găsesc Radio Emedes Reiter și Vizcraft Proiect Vusme Tertmanet Menini Hugașvili Verda Dres Visa Obrept Tema Ze Arcevne B. Egrat Odabul Sam Hretoseci Interactive Shek Itua Gahlav Trugura Pasept Egrat Odabul Sam Hretoseci Mim Dinare Procese Telefonis Nombre B. Ori Othmuts de Tormet Itertmeti Othmuts Derva Ori Othmuts de Tormet Itertmeti Othmuts de Tchrameti Gahlav Reiter și Zgangut Milche Gizlie Tarekot Storedam Nombre B. Zede Gamuhat Othriet Sakotari Poziția Tchra April Sokupira Bulțhin Valis Regulat Și chat arde greț o de bul sa prezidentul arceunevi de referendum și am hretoseti se de alanis, tol nișnulovne cehele, bat gamut schadebi, sakit hebze greț o de buli centraluri sa arceunu comisii stamci domaris, bela plieva zganț schadebi tanetoli bibilo marceunev și monețileta, ahmebis ormuț de tridimet imteliot humuț de tramet imia sedi procenti mi roholo greț o de bul ma mukmet ma prezident ma leoni tibilo ma ot de ati procenti, sam hretoseti se de alanis, tol nișnulovne cehele, bat gamut schadebi, sakit hsumhari daucir. Referendum și monetizarea samutet framet mam telma orma meatet ma procentma. Temaze vțlad saubars ganvagzdot politolog Nika Chitadzestan mogesalmobit baton Nika madlobarom igebt proiect și monetizileobas. Didi madloba motsvistis mogesalmebit mirasalmebi radioskrenos. Baton Nika, rogor apasebt egrets odabul samkhretosetchi mimdinare procesebs, ras nishnavs da ras tsulis okupirebul tskhinvalis regionshi chatarebuli egrets odabuli saprezidento archenebi da referendumi. Mogaxenet bunebrivia samartlebiri tvasazritsit des kamatsaritsos aravitari juridiuli sapudzveli ar gaachnia qopeli samkhretoset autonomiuri olkis territoriaze egretsodebuli referendumis tu plebiscitis chatarebas da egretsodebuli saprezidento archenebis chatarebas vinaidan daradganas tskhinvalis regioni iqo aris da darcheba sakartvelos shemadgeneli natili da akedan gamomdinare sartashorisho sazogadoeba sartashorisho tanamegobroba arazdos arats Nops, arts, egetul de bucinualis, egetul de bucinualis, sunt foarte grealani, egetul de bucinualis, de blobas, da, este holotis, asta este starea goblobă, a mișul teritoriului holotis, ca Mihela, s-a făcut sacatul și mai greu, n-a dat, dar juridiul vitare, bari, ce trebuie, este, n-a ce hebe, de fapt, vitare, ba, s-a făcut hoași. Radicalul ar ce ițuleba de facto vitareba regiunea, știa, rata, vitoră, Rusetia a controlat, a controlat, s-a mișul teritoriul. Dar Rusia a fost ocupată, a fost anexată, a fost finalizată regiune, vina e dată la Dvicitrom, realul a fost segbat în patronii, copii s-au făcut autonomii în teritoriul Ziaris. Rusia a fost atunci să de facto, e că totul a fost de blobaze, alanistus, e că totul a fost saubare s-ar cei de leba, e că s-au desfrat, au fost dat hrameti procenti, e că totul a fost bugetis, pormi deba, Rusia federalul bugetii, da, când mori scuri trahe, bisharze, au desfrat, e că უკანონო ფორმირებები ცხინვალის რეგიონში მოკალათებული ისინი ექვემდებარებიან რუსეთის შესაბამის სამხედრო სტრუქტურებს და როდესაც ესე იგი ბრუნვაში არის რუსული რუბლი და როდესაც თქვა ცხინვალის რეგიონში მოქმედებს არა ეგეთწოდებული თქვა ოსური არამედ რუსული როგორც სამოქალაქო კოდექსი ასევე თქვა სისხლის სამართლის კოდექსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო რეალობა არის ის რომ მიმდინარეობს თვითონ ეს ოსი ხალხისგან se gîi demografii vitare bișețula, anu o si hafti zgan, itzleba regioni, ba etnicul Rosef zgaci, at rusuri pasporti, at când aici nu problemă zgada, că este ruseti sazvăbta, sazvăbta, aici ni, kada dia, ruseti teritoriaze, holo, race heba, titon schimbați region, si gîi deba rusuri mosahleoba, rusi samfetu ebis, oja hebis, harzi, ai sari se, trevandeli, rialoba, rogor sa se tieha race heba, alania. Ratom surda, cu atât se gî, nu, ruses, da, marentul regim, sro, kada er Sahel, nu ce vizit ro, Caucasii ciloet natiși, funcționire se ghi, ciloet oseti republica, ciloet oseti republica Alania, romet ruset federații se șemat gelobașia, dar gardam să ruseti steloba e horo, e ce ne bine, cu atât, sunt națiune rusului s-a zis, sunt națiune sate și eu s-a zis, sunt Alania, cu atât, sunt istoriul Sahelia, dar și teritoriul s-a dat, sunt cozda sahlobben Alanebi, anu osebi, etnicul osebi, cina prebirați, ratpaunda, aristhuili, aristhul teritoriul მეგულს კავკასიური სამხრეთ კალთებზე ტერიტორია აღნიშნული შედიოდა თქვა იბერიის სამეფო შემდგომში ერთიანი საქართველოს შემდგომში ფეოდალურ აშლობის პირობებში ქართლის სამეფოს შემადგენლობაში და
რაც ეხება ალანებს, ჯერ ესეთ ისინი არ არიან კავკასიური მე პატივსაცემად ფონდა ოსხალს მათ კულტურად, მაგრამ ისინი არ არიან კავკასიური მოწმის ხალხი, იმიტომ რომ ოსური ენა მიეკუთვნება ირანულ ინდოევროპულ ენათა ოჯახის ირანულ ჯგუფს. ამიტომაც ეთიკური ოსები, კი ბატონო, ჩვენი თანამოძმეები, ჩვენი თანამოქალაქები, მაგრამ ისინი არ არიან კავკასიური წარმოშაკა არ არის საუბარი იმაზე, რომ თქვა ამით ვაკნინებ მათ უფლებებს, რა თქმა უნდა არა, უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ოდითგანვე თქვა ქართველები სახლობდნენ იმ ტერიტორიაზე, ქართველები როგორც იგი უძველესი კავკასიური ენა ერი და ქართული ენა ვიცით მიეკუთვნება იბერულ კავკასიურ ენათა ოჯახს, ეს არის კავკასიური ენა ერი ამ შემთხვევაში, ხო, რეალობა არის ეს და ამიტომაც რუსეთ ჭირდებოდა ეს ალანია სახელწოდების შეცვლა, მითხომდა თქვა აი პროპაგანდისტული მიზნებით, რომ როგორც სახლობდნენ აღნიშნულ ტერიტორიაზე ისტორიულად ალანები, რაც ქრისტებად კვლავ გამეორებ, არის ტყუილი და რა თქმა უნდა სიმართლეს მოკლებული და არ შესაბამება რეალობას. ბატონ ნიკო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საპრეზიდენტო არჩევნები და რეფერენდუმი მათ არ აქვთ არნერი იურიდიული ძალა, თუმცა მიუხედავად ამისა ლევან იზორია თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესები არის დიდი გამოწვევა და როგორც თავდაცვის მინისტრი აცხადებს, არსებულ გამოწვევაზე პასუხი არის სამხედრო მზადყოფნის გაძლიერება, ანუ არის მოლოდინი კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისა უკვე როგორც რუსეთის ასევე გადაწოდებული სამხრეთ ოსეთის მხრიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს შემდეგ ნაბიჯად? საფრთხე არსებობდა და არსებობს და ნუ ისინი იმდანაც თქვა და მეგრე წოდებულ რეფერენდუმს არ უკავშირდება, უკავშირდება იმას, რომ რეალურად თქვა იქ რამდენი საპრეზიდენტო თუ ეგრე წოდებული საპარლამენტო არჩევნები ან რეფერენდუმები და პლებისციტები უნდა ჩაატარონ. რეალობა არის ის და მთავარი საფრთხე არის ის, რომ აღნიშნულ რეგიონში, საქართველოს ამ ისტორიულ რეგიონში კონცენტრირებულია დიდი რაოდენობით რუსული სამხედრო ძალა და სამხედრო ტექნიკა, მათ შორის თქვა რაკეტსაწინააღმდეგო სისტემები, საკეთო სისტემები, თქვა ტოჩკა უ და აშემდეგ და აშემდეგ, დაახლოებით 5000-მდე რუსი სამხედრო მოსამსახურე მსახურობს აღნიშნულ ტერიტორიაზე, მათ შორის ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები, რომლებიც ვითომდაც აკონტროლებენ საქართველოსა და რესპუბლიკას, სამხედრო რესპუბლიკას შორის სახელმწიფო საზღვარს. სახელმწიფო საზღვარი, რა თქმა უნდა, იქ არ არსებობს, იქ არის საოკუპაციო ხაზი ბუნებრივია, ამიტომაც საფრთხე, რა თქმა უნდა, არსებობს რუსეთის მხრიდან, რომ ნუ თქვა იქიდან გამომდინარე, რომ 40 კილომეტრში, ესე იგი, კალაკტილისიდან იმყოფებიან რუსეთის საოკუპაციო ძალები, აი სწორედ ეს საფრთხე არსებობდა და არსებობს. თქვა ეს არ უკავშირდება იმენად რეფერენდუმს, თუ თქვა საპრეზიდენტო არჩევნებს ეგრეთ წოდებულს, არამედ უკავშირდება სწორედ აი რუსეთის სამხედრო ჩართულობას. ამიტომაც, რა თქმა უნდა, საქართველოს ჭირდება მაქსიმალური მობილიზება, ერთის მობილიზაცია, მათ შორის აი ოკუპირებული რეგიონების სიახლოვეს, მე ესე მგონია, რომ შესაბამის თავდაცვითი სისტემები, როგორც ასეთი უნდა არსებობდეს, რომ საქართველოს მეტად დაიფაროს და რუსეთის თქვა ქარის კონტროლება ტერიტორიაზე გადმოდის შემთხვევაში შეძლოს ტრის შეკავება იმდრომდე, სანამ ესე იგი საერთაშორისო საზოგადოება ჩაერთვება პროცესში. და გარდა ამისა, მე პირადად მომხრევ არ მისა იმ საფრთხის განეტრალების მიზნით, რომ გარკვეულწილად შეიცვალოს, გაიზარდოს ევროკავშირის დამკვირვებელთა რაოდენობა და შეიცვალოს მათი დისლოკაციის ადგილი, რომელიც უნდა იყოს უშუალოდ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ. დღეს ვიცით, რომ 300-მდე თქვა აი დამკვირვებელი ევროკავშირიდან, ისინი ძირითადად თქვა კონცენტრირებულნი არიან, ესე იგი თბილისში, გორში, ზუგდიდში, მცხეთაში. მაგრამ რეალობა არის ის, რომ თქვა მე მგონია, რომ თქვა ქართული მოსახლეობის დასაცავად, აი ოკუპირებული რეგიონების სიახლოვეს, მე ესე მგონია, რომ ისინი ქართულ შეიარაღებულ ძალებთან ერთად უნდა საპოლიციო ნაწილებთან ერთად მუდი პატრულობას უნდა ახორციელებდნენ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ, რაც შეამცირებს, მე ესე მგონია, პროვოკაციების შესაძლებლობას და ალბათობას და გაზის ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას. და გარდა ამისა, რაც თავარი არის, ოკუპირებული რეგიონების სიახლოვეს, თქვა იგივე ქართული სოფლების მოსახლეობა, ქართული დასახლებული პუნქტები და შესაბამისად ჩვენი ძმები, დები, ჩვენი თანამოქალაქეები იქნებიან უფრო დაცული. ბატონ ნიკო, რამდენად გადაიდგა თავად ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან გულისხმობ საქართველოს ქმედითი დეფექტური ნაბიჯები? მაგალითად, ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი ფიქრობს, რომ ეს აქტი საქართველოს ხელისუფლებამ საერთაშორისო თანამეგობრობის და დიპლომატიის გზით კიდევ უფრო მეტად უნდა გააპროტესტოს, ანუ იგი დიპლომატიურ პოლიტიკას უწუნებს ხელისუფლებას. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე?
Am zis că ესე იგი მაქსიმალური რესურსი არის ასამოქმედებელი, რაც არ არის საკმარისად ამოქმედებული, კერძოდ ისთვის, რომ იგივე აფხაზეთის და იგივე ცხინვალის რეგიონის საკითხი, იმიტომ რომ რუსეთმა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია გასწრებით ადრე განახორციელა ყირიმის ოკუპაციამდე, ამიტომაც დღის წესრიგში ყირიმის პრობლემასთან ერთად პარალელურად უნდა განიხილებოდეს არანაკლებ ტკივნეული პრობლემა ევროპისთვის, რომელიც უკავშირდება საქართველოს ორ ისტორიულ რეგიონს, აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკას და ყოფილის აფხაზეთის ავტონომიურ ოლქის, ანუ ისტორიული შიდა ქართლის ისტორიული სამაჩაბლოს ტერიტორიას. აი ეს არის ამ შემთხვევაში რეალობა, რომ უშუალოდ ამ შემთხვევაში დიპლომატიური ძალის მეორე არის საჭირო, რომ სწორედ საქართველოს საკითხი იყოს ერთ-ერთი პირველი, ასე ვთქვათ, საკითხი და ტკივნეული საკითხი დასავლეთ დემოკრატიული სამყაროსთვის, როდესაც დღის წესრიგში დგება ვთქვათ ევროპაში და პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებული კონფლიქტების განხილვის საკითხი. ამიტომ დიპლომატიური ძალისმევა არის აუცილებელი და პლუს მე მგონია, რომ აი მაგალითისთვის ხო შეიძლება თვითონ დასავლეთმა წაუკანა წინაპირობა რუსეთს, რომ თქვა სანქციების გაუქმება შესაძლებელი იქნება რუსეთის მიმართ, იმ შემთხვევაში თუ რუსეთი შეასრულებს მინსკის შეთანხმებას. მინსკის შეთანხმება გულისხმობს აღმოსავლეთ უკრაინიდან ჯარების გაყვანას. ის არც ყირიმს არ უკავშირდება, არც აფხაზეთს და არც ცხინვალის რეგიონს. ამიტომაც ქართველმა და უკრაინელმა დიპლომატებმა და შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებმა ერთობლივი ძალისმევა უნდა გასცენ, რომ არა მარტო მინსკის შეთანხმებას უკავშირდებოდეს სანქციების შესაძლო გაუქმების საკითხი, არამედ უკავშირდებოდეს ყირიმის პრობლემას, აფხაზეთის პრობლემას და ცხინვალის რეგიონის პრობლემას. აბეთო ნიკა, თქვენ აღნიშნეთ, რომ საერთო ჯამ შეიძლება ითქვას, რომ სრულყოფილად არამოქმედდა რესურსი, რომელიც უნდა გამოყენებულიყო ამ დროს კონკრეტული ნაბიჯების გადასადგმელად. თქვენ რას ფიქრობთ, მაინც რა კონკრეტული ქმედებები უნდა განახორციელოს ქვეყნის ხელისუფლებამ? Mă mgonia ro maximalurat unda ikdes gamoqenebuli tunats evropisatros tribuna gaeros generaluri asambleis tribuna kibatome grandenime rezolutsia rogot cin aso dgevande khelstvebis probebshi iqo migebuli sadats nu saubaria imaze roma ese igi vaskia izleb kabadgilo pirebs gaachnia tupleba ro isin tavian satsvoreba sakhlebs daubrunden tutsa tvat es arari sakmarisi nu es mato sakartvelos brali arari imtoro gaeros gen asambleis mier miqobul rezolutsiabs gaachnia არასაოდებულო არამედ სარეკომენდაციო ხასიათი, თუმცა ამავე დროს აქედა გამომდინარე, მიუხედავად ყველაფრისა, მაქსიმალური ინფორმაციის გავრცელება თუნდაც გაეროს ფარგლებში და ევროკავშირის ფარგლებში, ნატოს ფარგლებში, მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ არის არსებობს შესაძლებლობა, მოდი ნუ კონდეს ილუზია იმისა, მოდით რომ აი ესე იგი ნატო ჩაერთვება აღნიშნულ კონფლიქტში უახლოეს მომავალში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია, რომ ვთქვათ მასებოს ნატოს პარტნიორს, ნატოს საპარლამენტო ასამბლეა, რომელიც შესაბამის რეზოლუციებს იღებს, რა თქმა უნდა ევროკავშირის ტრიბუნა უნდა იქნეს გამოყენებული ამ შემთხვევაში და არ თქმულა ვთქვათ იგივე დასავლეთის დემოკრატიული სამყარო, რომ აუცილებელია სანქციების გამკაცება რუსეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვინაიდან და რადგანაც ვთქვათ აი ის სანქციების ის აკვია ის პაკეტი, რომელიც დღეს მოქმედებს, ის არ არის საკმარისი. მე მგონია, რომ უფრო უნდა გამკაცდეს სანქციები რუსეთის მიმართ ყირიმის, ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის პრობლემებისა და გამო. ნუ კერძოდ ესე იგი უნდა იყოს საუბარი თუნდაც საქართველოს როგორც სატრანზიტო პოტენციალის გამოყენებაზე, რა ვთქვათ რუსეთის ასე ვთქვათ გავლენა შესუსტებს თუ გარკვეული ენერგეტიკული პროექტები განხორციელდა საქართველოს ტერიტორიის გავლით, რაც დასავლეთის ინტერესებშიც შედის ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ასევე ვთქვათ შესაბამის პოლიტიკა, ნუ აი რომელიც აი სანქციების გამკაცებას იგივე მაგალითად დასავლეთ ევროპის რუსეთის ბუნებრივ აირზე დამოკიდებულების შემცირებისკენ არის მიმართული და ასე შემდეგ. ამიტომაც მაქსიმალურად საქართველოს დაინტერესოს დასავლეთი, რომ ვთქვათ საქართველოს სატრანზიტო პოტენციალი, სატრანსპორტო პოტენციალი იქნეს ათვისებული და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დასავლეთის ინტერესი საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყნის მიმართ, საქართველოს რომელსაც მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული და გეოეკონომიკური მდებარეობა გააჩნია ჩვენი ქვეყნის მიმართ, კავკასიის რეგიონის მიმართ, ჩავისუს რეგიონის მიმართ, ინტერესი კიდევ უფრო გაიზრდება, რაც დადებითად აისახება საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებასა და ეროვნულ ინტერესებზე. ჩაგეკითხებით კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამ თუ შეიძლება, ნიკა, თქვენ ახსენეთ ყირიმის პრობლემას, სწორედ ამ თემას დაუკავშირა და პარალელი გაავლო
referendumis da prezidentis archeobten da kavshirebit saktos prezidentma Georgi Margvelashvilmats. Tumtsa miuhedat amisa gmobs bunebrevia saertashvilso sazogadobe rogorc NATO aseve Evrokavshiri da sheshpotebas gambotkoms am paktan dakavshirebit. Tumtsa miuhedat amisa Vladimir Putinma miulotsa prezidentat archeva Bibilovs da ganatskhada rom Rusetis Federatsia egre tsodebul respublikas klavats daekhmareba usaptqobis usrnalqopashi. Tkuen rogor pikrobt ra aris Rusetis dzirtadi mizezi mizani am qvelaprisa tkuen axsenet rom is saertashvilso rekomendatsiebi romelis bunebrevia ar aris savaldebulo, magram shesadzlebelia svadesqo kmeditin ნაბიჯების გადადგმით შეიზღუდოს თქვათ რუსეთის გავლენა ზოგადად შესაბამისი ხაზით. Რა მიზას ემსახურება ამ ყველაფრიდან გამომდინარე რუსეთის ესე თუ ის ქმედება, რომელიც არის სწორედ ამ ამბავთან დაკავშირებული? Rusetis kvedeba emsakhureba kerzot geopolitikuri gavlenis gamtkitsebas posaptsota sivtsheshi da is svadasva metods iqenebs svadasva respublikebtan mimartebashi kho tu tvkat is upro archet ekzotebul taplakveris politikas tvkat tsentraluri azis respublikebtan mimartebashi da tu isi tvkat tvkat damokidebulni arian rusetze magarat igive tvkat is kolektivu saptsobis khashkulebis organizatsiis pardebshi sapodo politikul bloki sadat moya ებიათ და სამხრეთი ბელორუსი და ცენტრალური აზიის 4 რესპუბლიკა და ამ შემთხვევაში თქვა ისინი ატარებენ შესაბამის თქვა პრორუსულ პოლიტიკას ხო და რუსული სამხედრო ბაზებია თქვა განფასებულ მაგათეთ ხირგიზეთში ხო სიტყვაზე ხო ტაჯიკეთში სიტყვაზე ხო და ამიგე სამხრეთში მაგათეთ სახელმწიფო საზღვა სამხრეთ და თურქეთ შორის რუსეთის შეერაღებულ ძალებთან კონტროლებს და რუსული სამხედრო ბაზა თქვა სამხრეთში დისლოცირებული და ну ისინი ასე თქვა უფრო მეტ გავლენას განიცდიან რუსეთის მხრიდან და ის რესპუბლიკები, რომლებიც შედარებით უფრო თქვათ თქვათ ლოიალური არიან დასავლეთ მიმართ და უფრო ცდილობენ უფრო მეტად რუსეთისგან მეტად დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას, რასაც რუსეთია კარჩევნებული მართახის პოლიტიკის განხორციელება, ანუ სეპარატიზმის ხარდაჭერა, თქვათ საქართველოს ისტორიულ რეგიონებში სეპარატიზმის ხარდაჭერა მოლდოვაში, სეპარატიზმის ხარდაჭერა თქვათ უკრაინაში, როგორც ასეთი, ანუ აქ არის პოლიტიკა, როგორც ასეთი შეცვლილი. საერთო ჯამში, ანუ რუსეთის მიზანია, რომ თქვათ პოსაბჭოთა სივრცეში გეოპოლიტიკური თქვათ ეკონომიკური თუ სამხედრო გავლენის გაძლიერება, იდეოლოგიური გავლენის გაძლიერება, ბინადარდაგან რუსეთი თქვა პოსაბჭოთა სივრცეს განიხილავს როგორც თავისი ექსკლუზიური ინტერესების ზონას. უღრმესი მადლობა, ნიკა ჩიტაძე საუბრობდა პოლიტოლოგი ღია ეთერში. არჩევნები ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში ეთერს დავუბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. 2-9-2-11-88 უსმენთ ერთმანეთს. 9 აპრილს ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში ჩატარდა ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები და რეფერენდუმი სამხრეთ ოსეთისა და ალანის ტოლის მნიშვნელოვან სახელებად გამოცხადების საკითხზე. შედეგები კი ასეთია: მონაწილეთა ხმების 57.98% მიასედი პროცენტი მიიღო ანატოლი ბიბილოვმა, ხოლო ეგრეთ წოდებულმა მოქმედმა პრეზიდენტმა თბილოვმა 30%. სამხრეთ ოსეთისა და ალანის ტოლის მნიშვნელოვან სახელებად გამოცხადების საკითხს მხარი დაუჭირა რეფერენდუმში მონაწილეთა 78.2%. თქვენს მენტ გაიცემას უსმენთ ერთმანეთს. ინტერაქტიური შეკითხვა როგორ აფასებთ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებს, მსმენელი უკვე გვიკავშირდება და შეგვიძლია მოვისმინოთ მისი მოსაზრება. საღამშიდობისა. აი გამარჯობა, სალბატონი. მოგესალმებით. რა ხერხი მარსებული ფაქტით ეხლა ბატონი ნიკაშენი შეგაძნელი ახსოვს რომ ჩვენ ხდები ჩვენი ლიბერალური პოლიტიკის სტრატეგიიდან გამომდინარე, რასაც აპირებს ზოგიერთი პოლიტიკოსი, რომ რა მნიშვნელობა აქვს მე ჩვენ ტერიტორიას რასავარქმევ, ეს სიტყვების თამაში არის. ხოდა სიტყვების თამაში რასაც რაც გავითამაშეთ ჩვენ რაღაც წეგზო იქორცე ოსების აქცევა ხდება კეთის ნიშის ქვეშ, იმიტომ რომ ესენი არის რუსების ზეთონის ქვეშ უგნევია, ეს არის ჩვენი ტერიტორია და ამაზე უხლებიო სრული, იმიტომ რომ საქართველოს ისტორიაში ჩვენ როგორც ვთვით მე-18 საუკუნეში ოსაკი შემოვიდა რუსეთი, ერთი გენერალი მეორე გენერალს ქვევიდან ზევიწერს ამ გიგუა ჰეტუ და ის მეორე ზევიტი ქვემოდან ზევიწერს ამ სევერნულ აფსიდსიო. აი ამას იღებენ ფაქტად იმისას, რომ თურმე იქ მე-18 საუკუნის ბოლოს, მე-19 საუკუნის დასაწყის ჩუტი არსებულა რაღაც იუგა აფსიდსია, რომ პრორუსული შეხედულობის ხვევიათ. მაშინ როცა ჩვენ მარტივად გავატარეთ დემოაფაზეთის იდეოლოგია და საერთაშორისო ორგანიზაციებმა მიიღეს ეს და ყველა მოიხსენიეთ და კოდური ხეობა დემოაფაზეთა. აი წარმოიდგინეთ ჩვენ ისტორიულ ძირძველ ტერიტორიას, რომელიც არის ცხინვალი, ნიკოლის და ცხინვალის ეპარქია, იმას მოიხსენიებენ სამხრეთ ოსეთად. იმიტომ რომ თურმე ჩვენ ქართველები ვიძახით, რომ
ეს არ არის აქციელება იყოს სამხრეთ ესეთი მაშინ ჩვენ ვართ შოვინისტები იმიტომ რომ ოსების უფლება შეურაცხყოფთ იქ მაცხოვრებს მაგრამ თუ ამაზე დაქია რუსები და ევროპელები ისინი არ არიან შოვინისტები და როცა ჩვენ ამ დონეზე ვართ ქირაქლების პოზიციაში ჩვენი მეცნიერები ისტორიკოსები საერთაშორისო სამართლის ცოდნეების დონეზე როცა ფილოსოფიის კავშირის დასაშენებლად ყველა თავის ისტორიული სახელი დაიბრუნდა ჩვენ დღემდე ქირაქლების პოზიციაში და გოელსა თავის მახსოვრებელა უბრალოდ მაშინ მეცნიერები ყოფილვართ აი გარის ეგ ემთრო სიცოცხლე საქართველოს დამოუკიდებლობა უნდა აღმოჩნდეს ახლა ჩვენ კიდევ ოზექში და რითი ისე სამხრეთო სეთით იმ ოსები ჩვენგან ელიან დახმარებას ეს პუტელი ტიტული გავაუქმოთ როგორც ევროპაში გაეროში ტრანზიტში სადაც კი არის ჩატელი სადმე ესეგები უღრესი მადლობა დემოკრატლი უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის. როგორ აფასებთ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებს ინტერაქტივის შეკითხვა გახლავთ, თუმცა მანამდე ღია ეთერში სტუმრად შემოყვავს მამუკა არაშიძე, კავკასიოლოგი, საკავშირეობის მოგესალმებით. ბატონო მამუკა, მადლობა რომ იღებთ პროექტში მონაწილეობას. ბატონო მამუკა, რას ნიშნავს და რას ცვლის ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში ჩატარებული ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები და რეფერენდუმი? ჩვენთვის, რუსეთისთვის, სამხრეთ ოსეთისთვის, რას ფიქრობთ თქვენ? ერთი შეხედვით არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ ასეთი მდგომარეობა სამწუხაროდ ნაჩვენდება უგულო პოლიტიკის ეპიზოდია და 2008 წლის მერე ამან მიიღო ესეთი ფორმა და ფსევდო დამოუკიდებლობის ფორმა. უცა უნდა ითქვას, რომ ეს ერთი შეხედვით, რადგან ბიბილოვის არჩევა პრეზიდენტად ეს ნიშნავს, რომ მდგომარეობა შეიცვლება საგნოდლად იმ თვალსაზრისით რომ ბიბილოვი არ არის უბრალოდ ეს ფიგურა, რომელიც აირჩია ხალხში სამხრეთ ოსეთის ხალხმა. ეს არის ადამიანი, რომელიც გარკვეულ ფინანსურ და სამხედრო წრეებს ინტერესებს წარმოადგენს. თუ გავითვალისწინებთ, რომ გაზპრომი გეგმავს სამხრეთ ოსეთში ახალი გასადენის მშენებლობას, რომელიც დაახლოებით 3 მილიარდი ჩდება, გასაგებია, რომ ბიბილოვის დანიშნა ქვია მსნელად ესე დავარქმევდი. მალანს შეირდება მოსკოვში. უნდა გავიცხადო, რომ ბიბილოვი არის 2011 წელს შეგვიძლია მაშინ დასახელდა კანდიდატად პრეზიდენტობის და ის მაშინ შოიგუს მიერ იყო წარდგენილი. ისე რომ როგორც ჩანს, რუსეთის პლატფორმით აპირებს თავის ინტერესების გატარებას, ნუ რუსეთის გარკვეული წრეები პლატფორმით ატარებენ ინტერესის გატარებას ამ რეგიონში. ბატონო მამუკა, ჩვენ ვიცით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს, ევროკავშირს, ნატოს და ასე შემდეგ შეუძლიათ ვთქვათ რეკომენდაციები, რომელიც კონკრეტული ვთქვათ, ანუ საჯარიმო სანქციებს ვერ განახორციელებენ კონკრეტული მიმართულებით, შემოიფარგლებიან ძირთადად რეკომენდაციებით. როგორ ფიქრობთ, რამდენად უღირს რუსეთს, როგორც ყირიმის ასევე გრძოდებულ სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე მსგავსი ნაბიჯების გადადგმა, თუ ის მოიქცევა კვლავინდებურად საერთაშორისო წნეხის ქვეშ? სიგურსეს რო ჭირდებოდეს, რომ ჭირდებოდეს ამ რეგიონის მიერთება, მაშინ რეფერენდუმის ჩატარების საშუალებას მისცემდა აგვისტოში ბიბილოს. მაშინ მას უნდა ჩაეტარებინა როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს, უნდა ჩაეტარებინა რეფერენდუმი რუსეთთან მიერთების დაობაზე. მოსკოვა მასთან საშუალება მაშინ არ მისცა, ბიბილომ მაგიდან ჩაატარა ახლა რეფერენდუმის სახეშეცვლილის სახე. ჯერჯერობით აჭირდება ეს მოსკოვს, მაგრამ როგორც კი დაჭირდება ეს აუცილებლად გადაწყვეტ სამნაში. დაჭირდება იმ შემთხვევაში საქართველოს ინტეგრაცია დასავლეთის კი ბევრად უფრო ასე ვთქვათ ინსტიტუირებული იქნება, ანუ ნატოში გაწევრიანების საკითხებში გადგება აქტიურად. ბატონო მამუკა, აქვე ჩაგეკითხებით, ბუნებრივად ცნობილია თქვენ საუბრეთ ამაზე, რომ ამ რეფერენდუმს და ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებს არ აქვს არანაირი იურიდიული ძალა. თუმცა საერთო ჯამში რამდენად შეიძლება გაართულოს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების ცდელობები და პროცესი ზოგადად? ესე რა შეიძლება, თუ საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით მიიჯერებს, არაფერს არ გაართულოს პროცესი დუნეთ, მაგრამ აი ეს მიდის არარეალების, ხო? დი. მაგრამ მეორე ხოლმეები ჩვენ არ ვიცით როდის გადაწყვეტილების მოინდომების მოსკოვი მდგომარეობის შესვლას. ის კონკრეტულად საპროცესო შეიძლება მიერთება. ამიტომ ასე ვთქვათ, ეს ჩვენზე არ არის პრინციპულად დამოკიდებული სიტუაცია, რომელიც არის შექმნილი ჩვენს ტერიტორიაზე, საქართველოში, და რომელსაც ქვია კონფლიქტები და მათი მოგვარება, ეს დამოკიდებულია პრინციპულად გეოპოლიტიკურ ვითარებას. იმ სიტუაციაზე, რომელიც ხდება ჩვენს რეგიონში საერთოდ და მსოფლიოში ზოგადად. იმ რეგიონს თუ ავიღოთ, ეს არის აკავკასია, აღმოსავლეთ საკავკასია, წინა აზიის რეგიონი. ასე რომ
მიცანება მართლაც თულია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ყურები ჩამოყრა არ ღირს. თუმცა სხვადასხვა სხვადასხვა მუშაობის მუშაობა საჭიროა, სხვა სისტემის შექმნა საჭიროა, რომელსაც ჯერჯერობით მეორხება. რა სისტემას გულისხმობთ კონკრეტულად და რა? Ну, მრავალვექტორიანი პოლიტიკის გატარებას რეგიონების მიმართ, ამ რეგიონების მიმართ, მათ დასავლეთის ხელებში ყურება არაფერს მოქმედებს. Ვფიქრობ, რომ შეგვიძლია გარკვეული კონკრეტული ინიციატივათა პაკეტი შევქმნათ, რომელსაც აქტიურად გავავითარებთ სამედიცინო პროექტ, სამედიცინო პროგრამის აგრეთვე შეგვიძლია ეფექტიანობა იმენს კვადრატს, რომ ასეთი პროექტები შექმნა კიდევ შეგვიძლია. მარტო ერთი სამი ჯანდაცვის პროგრამაზე ვერ ვიქნებით ახლა ჩამოკიდებული, სხვადასხვა უნდა გავაკეთოთ და სხვადასხვა გაკეთება იდეების ისე ვთქვა იდეების მომზადება, შემდეგ ამ იდეების წევა საბილაურ უკად და კონსოლიდირებული მოქმედება საზოგადოებისა და ხელისუფლების, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც გარკვეულ ბაზას სამომავლოდ შემოქმნის. გაჩერებული ვიქნები და მარტო პროგრამაზე ვიქნები ჩამოკიდებული, არაფერი არ გამო. როგორ ფიქრობთ, რატომ არ ხდება, ვთქვათ, მსგავსი ტიპის ნაბიჯების გადადგმა, რასაც თქვენ საუბრობთ ხელისუფლების მხრიდან? არ ვიცი. ბატონო, მოგონია რომ პროფესიონალიზმის დეფიციტი ესეა. როდესაც საქმე ეხება მეგრელ წოდებულ სამხრეთ ოსეთს, ზოგადად კონფლიქტურ რეგიონებს, როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლების პოზიცია ამ დროს? რამდენად გადაიდგა ქმედითი ნაბიჯები? უნდა გამახვილდეს თუ არა ზოგადად ყურადღება? საქართველოს ხელისუფლების პოზიცია არის უაღრესად შეზღუდული ავიტარებაში. საქართველოს ხელისუფლება შეუძლია გამოიყენოს პროტესტი მიმართოს საერთაშორისო ორგანიზაციებს, სხვა მიმართოს ისა დაანამუსოს რუსეთი. მაგრამ კიდევ ხოლმე მეორე საქართველოს წეს ისე ვითარება ისე ფორმატ არის დასული მეტასტაზების შორს არის დასული განსაკუთრებით პროტესტის მერე მდგომარეობის შესვლა საქართველოს ხელისუფლებას არჩევნების არ ჩატარება თქვა ან რეფერენდუმის არ ჩატარება ან ის გაკეთება არ შეუძლია საქართველოს ხელისუფლება შეუძლია და საერთაშორისო დოკუმენტებში არაფრით არ მოხდეს ეს თქვა ახალი ტერმინი აი შეუძლია მაგრამ წეს რაც საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა მე ვერ გააკეთებდა კონკრეტულ წესთან დაკავშირებით. საქართველოს ხელისუფლებამ სხვაგან უნდა გააკეთოს საერთოდ. აი ამ კონკრეტულ რეგიონებთან დაკავშირებით. რაზედაც ოდესმეთ ისაუბრეთ. ვარ გამიორდე აღარ ვიცი. რაზედაც ისაუბრეთ ზოგ რამდენიმე წუთის წინ. უღრმესი მადლობა მამ გარაშიძე საუბრობდა კავკასიოლოგი ღია ეთერში არჩევნობა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. როგორ აფასებთ მიმდინარე პროცესებს? შეგიძლიათ არეკოთ ღია ეთერში ნომრებზე 2-92-11-88-2-92-11-99 და ღიად გამოხატოთ საკუთარი პოზიცია აღნიშნულ თემაზე. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში ჩატარებულ ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებსა და რეფერენდუმს არანაირი იურიდიული ძალა არ ექნება. პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ეხმაურება ამ პროცესებს და ამბობს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ნებისმიერი არჩევნები და რეფერენდუმი არის უკანონო და არ წარმოშობს სამართლებრივ შედეგს. საერთაშორისო სამართლის ნორმებს უპირობოდ იცავს ცივილიზებული სამყარო. საერთაშორისო თანამეგობრობამ და ცალკეულმა ქვეყნებმა კიდევ ერთხელ გამოთქვეს მკაფი ოპოზიცია საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ ერთსულოვანნი არიან და ცალსახადგმობენ ცხინვალის რეგიონში უკანონოდ მიმდინარე არჩევნებსა და რეფერენდუმს. საქართველოს უძველესი რეგიონისთვის რუსეთის სუბიექტის მსგავსი სახელის მინიჭებაზე ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარებას ანექსიისთვის საფუძვლის მომზადებად განვიხილავთ. სამწუხაროდ ასეთი პროვოკაციული მოქმედებებით რუსეთის ფედერაცია მიზან მიმართულად აფერხებს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარებისკენ მიმართულ ძალისხმევას და ხელს უშლის საოკუპაციო ხაზებით გამოყოფილ საზოგადოებებს შორის ნდობის აღდგენას. ჯერა ქართველები და ოსები გამოვნახავთ ერთმანეთისკენ სავალ გზებს და მოვერავით ისტორიულად არარსებულ გაუცხოებას. ერთად ვიზრუნებთ საერთო სამშობლო, საერთო სახელმწიფო, საქართველოს მშენებლობისთვის, ნათქვამია პრემიერ-მინისტრის განცხადებაში. როგორ აფასებთ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებს? ეს გახლავთ ინტერაქტივის შეკითხვა. ამ თემასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა საქართველოს პრეზიდენტმა. გიორგი მარგველაშვილი მიიჩნევს, რომ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის სხვა არაფერია, თუ არა მწოცავი ოკუპაციის რეჟიმის აშკარა ანექსიაში გარდასახვა. იგივე სცენარით, რომელიც რუსეთის ფედერაციამ 2014 წელს განახორციელა ყირიმთან მიმართებაში, ამგვარი ქმედება წარმოადგენს უხეშზეწოლას საქართველოზე და მიზნად ისახავს ვითარების შემდგომ ესკალაციას შავი ზღვისა და სამხრეთ კავკასიაში. ის რეგიონში საგარეო საქმეთა სამინისტრო კი ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში მიმდინარე არჩევნებს და რეფერენდუმს გმობს საოკუპაციო ძალის პროვოკაციული ქმედება უხეშად არღვევს საქართველოს სუვერენიტეტს. საგარეო საქმეთა მინისტრი სამინისტრო მიმართავს საერთაშორისო თანამეგობრობას სათანადო შეფასება მისცეს უკანონოდ მიმდინარე ეგრეთ წოდებულ არჩევნებსა და რეფერენდუმს. თავდაცვის მინისტრის ლევან რიზორიას შეფასებით კი ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესები არის ჩვენთვის დიდი გამოწვევა, როგორც თავდაცვის მინისტრი აცხადებს, არსებულ გამოწვევაზე პასუხი სამხედრო
მზადყოფნის გაძლიერება გახლავთ. ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებისა და რეფერენდუმის შედეგებს არაღიარებს ევროკავშირი, ამ შესახებ ნათქვა მია ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ასევე ამერიკის შეერთებული შტატები გმობს დე ფაქტო ცხინვალის რეჟიმის გადაწყვეტილებას, არ ვაღიარებთ აფხაზეთში ასევე 12-26 მარტს გამართულ ეგრეთ წოდებულ არჩევნებს, ამ შესახებ ნათქვა მია შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში, რომელსაც სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი მარკ დონერი აცხადებს. Ასევე ნატო არაღიარებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებსა და რეფერენდუმს. Რაც შეეხება Kremlis ocupirebul samkhret osetshi chatarebul egret tsodebul saprezidento archevnebs gamchviruale da konkurentunariane tapaseps aghnishnuli shesakheb rusetis prezidentis presmdivanma ganatskhada chven ivesalmobit samkhret osetis saprezidento archevnebs chven quratghebas vamakhvilebt imaze rom es iqo politikurat konkurentunariani demokratiuli saarchevno protsesi ganatskhada manve Vladimir Putinma ki Anatoli Bibilovs ocupirebuli samkhret osetis de facto prezidentis archeva miulotsa da ganatskhada rom rusetis federatsia egret tsodebul respublikas kvalats daekhmareba usaprtkhobis უზრუნო ყოფაში. ამის შესახებ ინფორმაციას რია ნოვოსტი აღწერს. Დღეს საუბრობთ თემაზე, არჩევნები ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში და ინტერაქტივი შეკითხვა გახლდათ, როგორ აფასებთ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებს. David Ertmanets davamshidobebit chegaxsenebt rom radio imedi de socialuri web platforma We Help Ji akhortsieleben ertobliv sakvelmokmedo kampaniyas romlis parklebshit chven tsdilob davekhmarot mais visats es qveloze meta chirdeba megobreba chven amqvirashi vekhmarebit 5 tslis Ivane Zebniaurs mas aks cerebruli dambla da chinichi sareabilitatsio mkurnaloba ese chiroeba romlis saerto jamshi chdeba 35,137 lari tumtsa rogorc gushin chven tan gheterchi saobrisas We Help Ji stampuznebelma Boris Kiknadzemis saobram takhis didi natsili shegroveba ukva mokherkhda darche ილიამ ხოლო 7000 ლარამდე თანხა შესაგროვებლად და ჩვენ ვიტოვებთ იმედს რომ ამ კვირის განმავლობაში რომელიც შეიძლება ითქვას რომ არის ბოლოვა და როდესაც უნდა მოხდეს ამ თანხის შეგროვება იმისთვის რომ 5 წლის ივანე ძებნიაური გაემგზავროს ჩინეთში იმისთვის რომ დაუბრუნდეს ცხოვრების წეს იმისთვის რომ სულფასოვნად შეძლოს მან ცხოვრების გაგრძელება ჩვენ გვაქვს დარჩენილი შესაგროვებლად მხოლოდ 7000 ლარი. ჩვენ შეგვიძლია დავრეკოთ ნომერზე 0901-701-092. Არის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და ამგვარად განხორციელებული ყოველი ზარი და შესაბამისი თანხა გადაირიცხება სწორედ პატარა იოანეს ანგარიშზე. ასევე შეგვიძლია ვეწვიოთ ვებგვერდს www.help.gr, მოვიწიოთ 5 წლის ივანე ძებნიაურის ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ 35000 ლარიდან დარჩენილია მხოლოდ 7000 ლარი შესაგროვებლად და ვიტოვებთ კლავინდებურად თქვენი მხარდაჭერის იმედს, ვიტოვებთ იმედს რომ აუცილებლად მოხერხდება ამ თანხის შეგროვება და 5 წლის ივანეს გამოჯანმრთელება. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ეთერ სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. მომავალ ეთერში შეხვედრამდე გემშვიდობებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. Let's make this money.